საქართველო დასტრულებულია და შედეგებსაც თანდათან ვითვლით. ბოლო მონაცემებს თუ ჩავხედავთ, ექსპორტირებული ღვინის რაოდენობა 12%-იან ზრდას აჩვენებს. თუმცა დადებით დინამიკასთან და მეღვინეების მიერ ყოველწლიურად ახალი ბაზრების მოძიებასთან ერთად ქართული ღვინის ინდუსტრიას განვითარების გზაზე ძალიან ბევრი სირთულე ჯერ კიდევ გადასალახი აქვს. რა ეტაპზე ვართ? ნიკა გურაბანიძე ექსპო ჯორჯიაში ღვინის 13 საერთაშორისო გამოფენაზე იმყოფებოდა და იქაც სცადა რომ ეს კითხვა დაესვა ბიზნესის წარმომადგენლებისათვის, რომლებისგანაც პრობლემებიც მოისმინეთ და ძალიან საინტერესო გეგმებიც. ნიკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები საქმეენ დილის მაყურებლებს. მეღვინეობის დარგი მართლაც ერთ-ერთი წარმატებულია თავისი განვითარებით. თუმცა პრობლემები აქაც ბევრია. ღვინის ინდუსტრიის მთავარი წარმომადგენლები და გამოწვევები არსებობს ის, რომ ხარისხი და არადივერსიფიცირებული საექსპორტო ბაზრები რჩება. მაგალითად, BMG-ს და Forbes-ის სიუჟეტებში ჩვენ მუდმივად გესაუბრებით, თუმცა მცირე მარნების წარმომადგენლების აზრით, მათთვის გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ იყოს დივერსიფიცირებული ბაზრები. საქმიან დილასთან საუბრისას კომპანიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ მათთან სწორედ მსხვილი ბიზნესებისგან განსხვავებით პრობლემები არის გაცილებით მეტი. მაგალითად, მამისეული მარანი, რომელიც მცირე მეღვინეობაა და რომლის მთავარი საექსპორტო ბაზარი არის საფრანგეთი, აღნიშნავენ, რომ უამინდობამ ყურძნის ხარისხი გაუფუჭათ, რამაც რთველი შეაფერხა და მოსავალიც ნაკლები მიიღეს, თუმცა გარდარჩეული ყურძენი ექსპორტზე გაიტანეს და ამის იმედი აქვთ, რომ იგი აჩვენებს საუკეთესო მაჩვენებლებს. რა თქმა უნდა, კომპანიაში პრობლემები ბევრია და მათ შორისაა წარმოების და ხარისხის ზრდის ხელმისაწვდომობის და შესაბამისი დანადგარების შესაძენად უსახსრობის პრობლემაც. რადგან ჩვენ გვინდა ხარისხი გავზარდოთ და რა შეიძლება კარი ხარისხის გვინავა წარმოთ, აღჭურვილობა შესაბამისი გჭირდება, იმიტომ რომ ერთ-ერთი საოჯახო გვინავს და წარმოებს და სხვა პირობა საჭირო, მაგრამ რაც უკვე ბოთლში უნდა ჩამოასხა და მომხმარებელს შევთავაზოთ, იქ უკვე სხვა წესების და სხვა ნორმების დაცვა საჭირო, შესაბამისად სხვა დანადგარების, სხვა ხელსაწყოებია უკვე საჭირო და ეს არც თუ ისე ადვილი არის, საკმაოდ დიდთანხებთან არის დაკავშირებული. და ამ ხრივ შეიძლება ხელშეწყობა რო გქონდეთ მარნებს, კარგი იქნება. ასევე ბაზრების მოძიებაში, იმიტომ რომ ბევრი მცირე მარანი, ვიცი რომ ძალიან კარგ გვინოს აწარმოებს, მაგრამ უბრალოდ არ იცის როგორ მოიქცეს, როგორ მიაწვდინოს ხმა იგივე ექსპორტიორს თუ მაღაზიის წარმომადგენელს და შეიძლება აი ამ მსგავსი ღონისძიებების მოწყობა ამაში, რომ ეს ადამიანი წარმოჩნენ და თავიანთი კარგი პროდუქტი წარმოაჩინონ, ესაც მგონია რომ კარგი იქნებოდა. პრობლემებზე საუბრისას ზოგიერთ კომპანიაში, მაგალითად ბონში მდებარე ძმების მარანში, განმარტავენ, რომ ქვეყნის ფარგლებს გარეთ ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის სახელმწიფოსგან მეტი მარკეტინგული კამპანიაა საჭირო, რაც ქართულ მეღვინეებს ექსპორტზე ცნობადობაში დაეხმარება. დიდი პრობლემა მეღვინეებში, მცირე მეღვინეებში ეს არის ცნობადობა, რომელიც ესე ჭირდება, პროდუქციის ხარისხიანობას უკვე მივახციეთ ჩვენ და თანხას შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი პროდუქცია ხარისხიანია, ჩვენი მხარე არის მიკროზონა, ჩვენი ღვინოები დარეგისტრირებულია როგორც ადგილწარმოშობის დასახელების ღვინო, ყველაფერია გაკეთებული იმისათვის, რომ ღვინო იყოს ხარისხი და კმაყოფილიყო ჩვენი მომხმარებელი. ეხლა ჭირდება ჩვენ და ასევე ყველას, განსაკუთრებით ბოლნისელებს, იმიტომ რომ ახალი ადამიანები წამოვიდნენ, ახალი მეღვინეები წამოვიდნენ, პოპულარიზაცია გჭირდება. ეს არის მარკეტინგული ამბავი გჭირდება. ეს უნდა იყოს მუდმივი. ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი, ეს უნდა იყოს მუდმივი. ყოველ წელს უნდა ყოფილიყოს მარკეტინგული ღონისძიებები, რომელიც ჩვენ ძალიან გჭირდება. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტები ძირითადად საექსპორტო ბაზარი რუსეთი არ არის ამ შემთხვევაში, რადგან ყველა ერთხმად ამბობს, რომ ნებისმიერ დროს არაპროგნოზირებადი ბაზრიდან ემბარგოს პრობლემა ბიზნესისთვის ბევრის ხსნის. მაგალითად, ბარბალეს მარანი, რომელიც ასევე მცირეა, განმარტავენ, რომ ადგილობრივი ბაზარი აითვისეს, თუმცა ახლა ჯერი ექსპორტზეა. პირველ ბაზრად თურქეთს განიხილავენ. თურქული ბაზარი ქართული ღვინისთვის ძალიან უცხო ბაზარია, შეიძლება ესე ითქვას, და თურქეთი არის ერთ-ერთი ის ბაზარი, სადაც შეგვიძლია რომ ჩვენ გავფართოვდეთ არამარტო ჩვენი კომპანია, არამედ სხვა მცირე მეწარმეებიც. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ექსპორტზეც გავიტანთ ჩვენ ღვინოს. დაინტერესება ძალიან მაღალია. მიდეგით რა, რომ დაინტერესება არის ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე დიდი ბრიტანეთიდან, როგორც გითხარით, თურქეთის ბაზარიც საკმაოდ ისეთ საინტერესო სიახლე იყო ჩვენთვის. საუბრისაც აქცენტს დადებითსაც გავაკეთებ და გეტყვით, რომ ზოგიერთი მეღვინის თქმით, გასულ წელთან შედარებით ღვინის ხარისხი წელს გაცილებით გაუმჯობესებულია. უფლისციხის მამულში მიაჩნიათ, რომ ხარისხის პრობლემა ჯერ კიდევ დგას, თუმცა მეღვინეების მიერ წლების განმავლობაში დაგროვილი გამოცდილება მაინც შედეგის მომცემია. წლებთანად მე ვფიქრობ, რომ შეიცვალა ხარისხი, რომ ქართულმა მეღვინეებმა ვისწავლეთ ხარისხიანი ღვინის გაკეთება. აი რომ ვსვამთ,
ყოველ წელს არის უკეთესი და უკეთესი ღვინოები და მე აი მართლა მოხარული ვარ ქართული ღვინოები ყოველთვის უფრო და უკეთეს და მრავალფეროვანი გამოდის. საუბრის ბოლოს კი ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებს მოვიშველიებ და მიმდინარე წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოდან ექსპორტირებული ღვინით მიღებული შემოსავალი $168 მილიონია, რაც გასული წლის ანალოგიურ მონაცემზე 11% მეტია. მიმდინარე წელს ზრდა აღსანიშნავია შემდეგ ქვეყნებში: თურქეთი, ჩეხეთი, მონღოლეთი, კანადა, შვედეთი, ყაზახეთი, ისრაელი, აზერბაიჯანი, ბელარუსი, უკრაინა, საფრანგეთი და რუსეთი. Адлоба, Рикас, Лика Гурабаинзе, Саубров, да, Сакмия Индилас, Этерши.